მოგეს საომებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო. დღეიდან ჩემი არხი შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ვიდეო გაკვეთილების კურსს სახელწოდებით Mozilla Firefox-ი დამწყებთათვის ჩემო მეგობრებო. ამ ვიდეო გაკვეთილების კურსში მე შევესწრებ აბსოლუტურად დეტალურად და დაწვრილებით შეგასწავლოთ ყველაფერი, რაც კი ეხება Mozilla Firefox. დაწყებული მისი ჩაწერი და დამთავრებული ინსტალამდე, რაც შედის, ასე ვთქვათ, ყველანაირ დეტალებსა და წვრილმანებში, რომელიც შეიძლება ბევრი იცოდეთ, ან ბევრიც არც კი იცოდეთ, ასე ვთქვათ, ზოგიერთმა მომხმარებლებმა. მოდით დავიწყოთ ჩემო მეგობრებო, პირველი ვიდეო გაკვეთილი, ასე ვთქვათ, ამ შემსწავლელი კურსისა და ჩავიწეროთ Mozilla Firefox-ი. პირველ რიგში, მეგობრებო, გავხსნათ ბრაუზერი, რომელიმე და Google-ში გადავიდეთ. ამის შემდგომ ჩავწეროთ Mozilla Firefox საძიებო სისტემაში და დავაჭიროთ Enter-ს. ამის შემდგომ გადავალთ ოფიციალურ საიტზე, სადაც უნდა დავაჭიროთ Free Download. ესეც ასე დავალოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი. ის შემდგომაც ამოვაგდებს, ასე ვთქვათ, საინსტალაციო ფაილს, შევინახოთ სასურველ ადგილას და დავაჭიროთ Saves. დავალოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი. ის შემდგომაც უკვე Mozilla Firefox-ის საინსტალაციო იქნება ჩვენს დესკტოპზე. ჩავრთოთ საინსტალაციო ფაილი და დავალოდოთ თუ როდის მოხდება, ასე ვთქვათ, მთლიანი ბრაუზერის დაინსტალირება. ესეც ასე, როგორც ხედავთ, საკმაოდ სწრაფად მიმდინარეობს Mozilla Firefox-ის დაყენება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, პოპულარული ბრაუზერი ჩემო მეგობრებო მსოფლიოში გამომდინარე იქიდან, რომ მას აქვს ძალიან ბევრი პლაგინი და ასე ვთქვათ, გაფართოება, ანუ იგივე აპები. ამიტომაც Mozilla Firefox ძალიან ბევრ ქვეყანაში იყენებენ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ბრაუზერი არის საკმაოდ პოპულარული, აქვს ძალიან ბევრი გაფართოება, რის გამოც მისი გამოყენება ბევრად მარტივია. ამავდროულად მას აქვს ისეთი სახის გაფართოებები, რომლებიც არ მოიძებნება არც Google Chrome-ის App Store-ში და არც ესე ვთქვათ Opera-ის App Store-ში, ჩემო მეგობრებო. ამიტომაც ჯერ კიდევ ასე ვთქვათ Mozilla Firefox საკმაოდ დიდ კონკურენციას უწევს ძალიან ბევრ ცნობილ და ასე ვთქვათ სახელგანთქმულ ბრაუზერებს. როგორც ხედავთ, უკვე თითქმის ნახევრამდე მივიდა ასე ვთქვათ ჩაწერის პროცედურა. ესეც ასე, როგორც ხედავთ, უკვე ყენდება ბრაუზერი, მეგობრებო, ჩვენს კომპიუტერში. რის შემდგომ უნდა ჩვენ შევძლებთ თავისუფლად გამოვიყენოთ უკვე Mozilla Firefox. ესეც ასე, დესკტოპზე გამოჩნდა ჩვენი ბრაუზერის იკონიც. და ჩაწერას დამთავრებულია. აქ გახსნის აი ესეთ გვერდს, ჩემო მეგობრებო, რის შემდგომ უნდა ჩვენ გაგვიხსნის უბრალოდ Mozilla Firefox-ის მთავარ გვერდს და შეგვეძლება გამოყენება ბრაუზერის. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.